ხართ იძულებით გადაადგილებული პირი და გაინტერესებთ გეკუთვნით თუ არა სახელმწიფოსგან ბინა. პირველი რაც უნდა გააკეთოთ, უნდა მიმართოთ დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს, სადაც მიიღებთ დეტალურ ინფორმაციას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. სააგენტოს მისამართია მიხეილ თამარაშვილის 15A. ან დაუკავშირდით საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ცხელ ხაზს. შეგახსენებთ, რომ ცხელი ხაზის ნომერია 15-05.